ქართული ოცნება ვაკის საბურთალოსა და კრწანისის პარტიული ორგანიზაციების კონფერენციას მართავს. კონფერენციის ფარგლებში თბილისის სამი რაიონის ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეხვდებიან და ორგანიზაციის თავმჯდომარეებსა და ბიუროს წევრებს აირჩევენ. კონფერენციის დაწყებამდე მედიასთან მართველი გუნდის წარმომადგენლებმა პოლიტიკური განცხადებები გააკეთეს. კესო ქაფიანიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვი სწორედ რა საკითხებზე გამახვილდა ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან ყურადღება. კესო გისმენთ. დიახ, სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო შერატონ მეტეხი პალასში ქართული ოცნების პარტიული კონფერენციაზე კრწანისის და ვაკეს საბურთალოს რაიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეებსა და ბიუროს წევრებს აირჩევენ. კონფერენციაზე ისაუბრებენ პარტიის გამოწვევებსა და სამომავლო გეგმებზე. სანამ დაიწყებოდა შეხვედრა, პარტიის ლიდერებმა გააკეთეს პოლიტიკური კომენტარები. პირველი შეეხებოდა ერთ-ერთი პოლიტიკური თემა, რომელზეც მათი საუბრეს, არის ვლადიმერ პუტინის განცხადება საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებებისა და ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ მსგავსი შინაარსის კომუნიკაცია და პოლიტიკური დიალოგი ზოგადად არ არსებობს რუსეთის მთავრობასთან და ალბათ ვლადიმერ პუტინმა წინა ხელისუფლება და მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება იგულისხმა, სწორედ მაშინ როგორც ისინი აცხადებენ, სწორედ წინა ხელისუფლების პირობებში და ხელისუფლების დროს მიმდინარეობდა რუსეთთან პოლიტიკური დიალოგი. პროტესტი ჩვენ მხრიდან არ იყო გამოხატული, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის არის მნიშვნელოვანი ფრენების აღდგენა და ეს იყო ჩვენი პოზიცია. როდესაც პუტინი საუბრობდა იმაზე, რომ ვინც ითხოვდა თავის დროზე ფრენების აღდგენას უვიზო რეჟიმს, ის აპროტესტებს, ამ ყველაფერს გულისხმობდა, როგორც ჩანს, ნაცმოძრაობას. ჩვენ გვახსოვს, რომ თავის დროზე ნაცმოძრაობა აქტიურად, როცა იყო ხელისუფლებაში, აქტიურად ითხოვდა ფრენების აღდგენას. რუსეთ-საქართველოს ომის დასრულებიდან ერთი წლის თავზე სააკაშვილი აქტიურად მუშაობდა იმისათვის, რომ აღდგენილიყო პირდაპირი ფრენები და რუსეთს დაეწესებინა ვიზო მიმოსვლა. უფრო მეტიც, მაშინ სააკაშვილმა რუსეთ-საქართველოს ომიდან მალევე სააკაშვილმა სამხრივად გაუქმა სავიზო რეჟიმი რუსეთის მოქალაქეებს. პუტინის განცხადებაში გაკვირვება რაც იყო ამ უვიზო მიმოსვლასთან და ფრენების აღდგენასთან, მე დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი გამპირობებული იყო იმით, რომ დღეს აპროტესტებს ის ადამიანები, ვინც გუშინ ამას პირდაპირ მოითხოვდა. რუსეთის ფედერაცია მიიღო გადაწყვეტილება ამ სანქციების გაუქმებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, დღეს არის იმის საშუალება და შესაძლებლობა, რომ არა მხოლოდ სახმელეთო გზით შემოვიდნენ ადამიანები საქართველოში, ან არა მხოლოდ ერევნის გავლით პირდაპირ ჩამოფრინდნენ და ამაში ცუდი არაფერი არ არის. ასევე პარტიის თავმჯდომარემ ასევე ისაუბრა ბოლო დღეების განმავლობაში მისი მიმართულებით გავრცელებულ ბრალდებებზე. როგორც მან აღნიშნა, 26 მაისს ის არ იყო ვალდებული დასწრებოდა ღონისძიებას, მას კონსტიტუციურად მას არ აქვს ის თანამდებობა, რომელიც ავალდებულებდა დასწრებოდა არსებულ ღონისძიებას. პარტიის თავმჯდომარემ ასევე გამოეხმაურა საომეზურაბიშვილის ბოლო პერიოდში გავრცელებულ განცხადებებზე და მან მოკლედ უპასუხა ჟურნალისტების დასმულ შეკითხვას და როგორც მან აღნიშნა, ის იმედს გამოთქვამს, რომ მან ისაუბრა მოკლედ პრეზიდენტის ბრიუსელში დაგეგმილ შეხვედრაზე. 26 მაისის ღონისძიება არის ცერემონიული ღონისძიება, სადაც წინა პლანზე უნდა იყვნენ მოგეხსენებათ კონსტიტუციური თანამდებობის პირები და არა პარტიული თანამდებობის პირები. აქედან გამომდინარე, მე არც შარშან დავსრები ვარ ამ ღონისძიებას, არც დავსრები ვარ, ეს ყველა მიცოდა და შესაბამისად აბსოლუტურად ხელოვნური იყო ის აჟიოტაჟი, რომლის შექმნასაც ცდილობდნენ. გაჩაღება ამ შემთხვევაში, საინტერესო დეტალი ის არის, რომ პირადად ელენე ხოშტარიას დედამ გადაიღო ეს ფოტოები. ეს ყველაფერი აჩვენებს მათ სახეს, ძალიან ძიმეა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი. მე იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტის განცხადებები ამ შემთხვევაში არ იქნება დამაზიანებელი ჩვენი სახელმწიფო ინტერესებისთვის, მათ შორის ევროინტეგრაციის მიმართულებით. სხვა კომენტარისგან ჩვენ თავშევით. ახლა მიმდინარეობს შერატონ მეტეხი პალასში ქართული ოცნების პარტიული კონფერენცია. კონფერენციაზე კრწანისის, ვაკისა და საბურთალოს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეებსა და ბიუროს წევრებს აირჩევენ და როგორც უკვე გითხარით, შეხვედრაზე იქნება განხილული პარტიის სამომავლო გეგმა და ქვეყანაში არსებული ვითარება.
მადლობა პირდაპირ ეთერში კესო კაფიანიძე საუბრობდა.